იმერეთში ეროვნული სანავიგაციო სისტემის შექმნისა და განვითარების პროექტის საველე აღწერითი სამუშაოები გრძელდება. ზესტაფონის მონაცემები დამუშავების ეტაპზეა. Ახალგაზრდა პოეტის ახალი კრებულის პრეზენტაცია ზესტაფონის კაფე-პარკში სტუმარია გიო ზიჩი, ემოციის ავტორის პირველი სოლო ნამუშევარი სპექტრში. ზესტაფონელი ამპუტანტი ფეხბურთელები ბათუმის ნაკრების წინააღმდეგ ბრძოლა საქართველოს თასისთვის დაიწყო. Იმერეთის რეგიონში ეროვნული სანავიგაციო პროექტის ფარგლებში საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო საველე აღწერით სამუშაოებს აგრძელებს. ამ დროისათვის სამუშაოები დასრულებულია ქუთაისსა და წყალტუბოში. ვანსა და ბაღდადში კი საველე სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე უკვე მუშავდება ხონის, სამტრედიის, თერჯოლისა და ზესტაფონის მონაცემები. საველე სამუშაოები ასევე დაგეგმილია ხარაგაულში, ტყიბულში, ჭიათურასა და საჩხერეში. საჯარო რეესტრის საველე ოპერატორები რეგიონის საზოგადოებრივი მნიშვნელობის ყველა გეოგრაფიულ მონაცემს აღწერენ, მათ შორის გზათა ქსელს, ტრანსპორტის მარშრუტებს, საგზაო მოძრაობის მარეგულირებელ ნიშნებს, გადასასვლელებს, ველოტერმინალებს, ბენზინგასამართ სადგურებს. სანავიგაციო სისტემებისა და ციფრულ რუკაზე გამოსახული ინტერესის ობიექტი ადგილობრივი და უცხოელი ტურისტებისთვის გაცილებით ცნობადი და იოლად მოსაძებნი გახდება, რაც ქვეყნის პოპულარიზაციას, ტურიზმის განვითარებას და ადგილობრივ ბიზნესს შეუწყობს ხელს. საჯარო ეროვნული სააგენტო ახორციელებს ნავიგაციის პროექტს, რომელიც მნიშვნელოვანი არის როგორც ქვეყნის მასშტაბით, ისევე საერთაშორისო მნიშვნელობით. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ერთ-ერთი გლობალური მონაცემების შეგროვების არაჩვეულებრივი საშუალება. ჩვენი საველე ოპერატორები ამ ეტაპზე იმყოფებიან იმერეთის რეგიონში. მათ უკვე განახორციელეს ძირითადი მსხვილი ქალაქების აღწერა. ჯგუფის ძირითადი მიზანია, რომ აღწეროთ ყველა ის მნიშვნელოვანი ობიექტი, რომელიც იმყოფება ქალაქში და ეს ობიექტები უნდა იყოს აუცილებლად მნიშვნელოვანი არამხოლოდ უცხოელი ტურისტებისთვის, არამედ ქალაქში ნებისმიერი ვიზიტორისთვის. გარდა იმისა, რომ ჩვენი საველე ჯგუფი მუშაობს ობიექტების აღწერაზე, აუცილებლად ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი სანავიგაციო სისტემისთვის, ეს არის საგზაო ნიშნები. შესაბამისად, ჯგუფი მუშაობს საგზაო ნიშნების იდენტიფიკაციაზე, მის აღწერაზე და ორთოზე მის დატანაზეც. გიოზიჩის ახალი კრებულის პრეზენტაცია კაფე პარკში, ზესტაფონის კულტურისა და დასვენების პარკში ახლად გახსნილმა ლიტერატურულმა კაფემ თანამედროვე ზესტაფონელი პოეტის პირველ სოლო კრებულის პრეზენტაციას უმასპინძლა. ემოციები, ასე ქვია ლექსების კრებულს, რომელიც პოეტის განცხადებით მისი პირველი სოლო ნამუშევარია. რაც შეეხება მის პირველ წიგნს, სათაურით 60 მაისი, ბექა ჟღენტის და გიოზიჩის ერთობლივი კრებულია. ზესტაფონელი მკითხველი დღეს თანამედროვე პოეტის 25 ლექსს გაეცნო და საკუთარ შემოქმედებაზე და ემოციებზე თავად პოეტისგან მოისმინა. დაიბეჭდა ჩემი მეორე კრებული ემოციები. პრინციპში პირველი სოლო კრებულია, იმიტომ რომ ამის წინა კრებული მქონდა მეგობართან ერთად დაბეჭდილი, რომელსაც ერქვა 60 მაისი და არ გამოდის, რა თქმა უნდა, ეს სოლო კრებული. ეს არის ჩემი პირველი სოლო კრებული. არის შესული მინიატურები და არის ასევე შესული ლექსები. სულ არის 25 ლექსი, იმიტომ რომ თავი არ მოვაბეზროთ საზოგადოებას და უფრო ადვილად რო წაიკითხოს ეს ყველაფერი და დავიწყე ჩემი ქალაქიდან სტარტი, იმიტომ რომ მე წარმოშობით ზესტაფონიდან ვარ. პრეზენტაცია ზესტაფონელ მკითხველთან ერთად თანამედროვე მწერლები და პოეტებიც ესწრებოდნენ. მალხაზ მაჭავარიანის თქმით, ახალგაზრდა შემოქმედს ორიგინალური აზროვნება და ლიტერატურისადმი მისწრაფება ჯერ კიდევ წლების წინ შეამჩნია. ყოველი ჩვენგანი ნაცნობი ჩვენი გიოზიჩი, რომელმაც თავად შეიძლება ამისთვის ეს ფსევდონიმი. ჯერ კიდევ 17 წლის, ოდესაც ის ჯერ კიდევ სკოლაში სწავლობდა და მახსოვს ჩემს უმცროს ვაჟთან მეგობრობდა, ხშირად ადიოდნენ ჩემთან და ის ორიგინალური აზროვნება უკვე ჰქონდა მას.
როგორც გიოზიჩი აღნიშნავს, მშობლიურ ქალაქში აღებული სტარტის შემდეგ გაჩერებას არაპირებს და უკვე მუშაობს ახალ ნაწარმოებზე, რომელსაც სათაურიც შეურჩია. აფთიაქის ბიჭები, ასე ქვია მის მოთხრობას, რომელსაც მკითხველი სულ მოკლე დროში გაიცნობს. ამის შემდეგ მაქვს დაწყებული ესეთი პატარა მოთხრობა იქნება, გინდა ესე დაარქვით სათაურით აფთიაქის ბიჭები, ესე უნდა დავარქვა, ამ პრინციპში ესე ქვია, რომელიც არის ჩვენი თაობის 21 საუკუნის სენი, რომელიც არის ზოგადად ჩვენთვის ცოტა რაღაცა ისეთი მძიმე თემა, რომელზედაც არ ვსაუბრობთ ხოლმე ძირითადად და მინდა ამ წიგნით რაღაცა ერთგვარი ბიძგი მივცი ახალგაზრდა თაობას. შეგახსენებთ, რომ პირველი ლიტერატურული კაფე სესტაფონში ორი კვირის წინ გაიხსნა, მისი პირველი სტუმარი კი დათო ტურაშვილი გახლდათ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქალაქ თბილისში, აჭარისა და კახეთის რეგიონებში ყალბის საგადასახადო დოკუმენტების დამზადება გასაღების 5 ფაქტი გამოავლინეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა სხვადასხვა ინდივიდუალური საწარმოსა და შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ხელმძღვანელმა პირებმა უკანონო სარგებლის მიღების მიზნით დაამზადეს და გაასაღეს ყალბის საგადასახადო ანგარიშ ფაქტურები. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქალაქ თბილისში და აჭარისა და კახეთის რეგიონებში ყალბის საგადასახადო დოკუმენტების დამზადება გასაღების 5 ფაქტი გამოავლინეს და ბრალდებული სახით პასუხისგებაში 5 პირი მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა სხვადასხვა ინდივიდუალური საწარმოსა და შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოების ხელმძღვანელმა პირებმა უკანონო სარგებლის მიღების მიზნით დაამზადეს და გაასაღეს ყალბის საგადასახადო ანგარიშ ფაქტურები, სასაქონლო ზედნადებები და მომსახურების გაწევის აქტები. აღნიშნული დოკუმენტებით ფიქტიურად დაფიქსირდა სხვადასხვა დასახელების საქონლის მიწოდება, ასევე სამშენებლო და სატრანსპორტო მომსახურების გაწევა. ყალბის საგადასახადო დოკუმენტების ჯამური თანხობრივი ღირებულება 400 000 ლარს აღემატება. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 210 მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელი ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 2-დან 4 წლამდე ვადით. საქართველოს თასის გათამაშებაზე ზესტაფონელმა ამპუტატმა ფეხბურთელებმა ბათუმის ნაკრებს მიხეილ სალაძის სახელობის სპორტის სასახლეში უმასპინძლეს. შეხვედრა ზესტაფონელთა უპირატესობით 7-1 დასრულდა. აღსანიშნავია, რომ საქართველოს თასის გათამაშებაში სულ 6 გუნდია ჩართული. ლიდერის სტატუსის მოსაპოვებლად ზესტაფონის, ზუგდიდის, ბათუმის, თბილისისა და გორის 2 გუნდი იბრძვის. ზესტაფონი მომდევნო შეხვედრას 24 მარტს ზუგდიდის ნაკრებთან გამართავს. დასავლეთის ნაკრებ გუნდებს შორის ლიდერი პირველობას თბილისსა და გორის გუნდებს შორის გამარჯვებულთან გაარკვევს. საქართველოს თასისთვის ფინალური შეხვედრა მაისის თვეში გაიმართება.